Vegar mushaobdan pandemiis gamo da es sul boloshi gaketebuli isa gvak ver ise ver khvetsavt rogorc sakiroa მაჯაზეუდებ ხელი და ზუსტად მომყვებიან აი თითქოს რაც მე მინდა იმას აკეთებენ. Ну რო ვიმუშაოთ რა თქმა უნდა უფრო ბევრი კარგი ისინი გვექნება გალობები, მაგრამ აი დრომ ძალიან ხელი შეგვიშალა. Არასდროს არ არის გაწერილი ვინ არის უფროსი, ვინ არის უმცროსი, ვინ ასე მეტი ეთქვის ვის ნაკლები და აი ამ მრავალ ფერონების ერთიანობაში ისეთ პროდუქტებს ვქმნით, რომლებიც ერთხელ კიდე თქვენ უღრაძლების უფლების საგანი გახდა. ისეთი რადიკალურად სხვადასხვანაირი ვინმეები ვართ, რომ შეიძლება თუ ცალკე ნახავ და არ მიცნოთ და არ იცით რასთან კავშირში და ჩიქრები საგიჟეთში მიგულებთ. მაგრამ ეს არის ისეთი გამახალისებელი. ჩვენი სულიერი ცხოვრების ფაქტორად დიდი ულუფა აქედან მოდის, რაც მე იმ ენთუზიაზმს კვებას, რითიც ამ ყველაფერს ასე უანგაროთ და მთელი მულის ჩადებით ვაკეთებთ.